ეს ლამაზი ტელეფონი გამომიგზავნა Honor-მა. მოდელი არის X8C. ძალიან ლამაზი და დახვეწილი დიზაინი აქვს, ძალიან თხელია, მსუბუქი და რაღაც ისე მყარად გამოიყურება. ასეთი თხელი, მსუბუქი და ელეგანტური დიზაინის მიუხედავად, გამოირჩევა წყლისგან თავდაცვით და ასევე ვარდნისგან. წყლისა და ვარდნისგან 360 გრადუსიანი დაცვა, ესე ქვია. ფოტოგრაფია და სელფებიც ძალიან მნიშვნელოვანი პლუსია. ზომა არის 6.7 დიუმი, AMOLED ეკრანი და 120 ჰერცი აქვს. წარმოუდგენლად მსუბუქი და თხელია მართლა. 174 გრამი უწერია აღწერაში, holy shit. და თან ყველაზე საინტერესო ის არის, რომ დაცემა და გამძლეობა უწერია ერთ-ერთ მთავარ ღირს შესანიშნაობად. Anti-drop protection ქვია ტექნოლოგიას. ასევე სველი თითებითაც მარტივად იმართება. 5000 მილიამპერიანი ელემენტი აქვს. 2%-ზეც რომ იყოს ტელეფონი, მაინც 88 წუთი შეგიძლია ილაპარაკო. ძირითადი კამერა აქვს 108 მეგაპიქსელი და ამ ყველაფერთან ერთად ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი აქვს ღამის გადაღება და ფოტოები. ღამის. Android 15-ზე მუშაობს და ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული ჭკვიანი ფუნქციებით არის ავსებული. იმ ფასისთვის, რაც ეს მობილური ღირს, სრული სიგიჟე მონაცემები აქვს. შეძენა საქართველოში უკვე შეგიძლიათ და მადლობა Honor-ს, რომ ასე მიგზავნის ხოლმე ხანდახან თავის ახალ-ახალ მოდელებს.